Расаптхе შეიძლება გამოიწვიოს კლიმატის ცვლილებამ. Климатის ცვლილების უარყოფითი შედეგებიდან ერთ-ერთია საფრთხის შემცველი ბუნებრივი ჰიდრომეტეოროლოგიური მოვლენების სიხშირისა და ინტენსივობის მნიშვნელოვანი ზრდა. Климатის ცვლილებით გამოწვეული რა ტიპის კატასტროფებია დამახასიათებელი საქართველოსთვის და რა იწვევს ამგვარ კატასტროფას? საქართველოსთვის განსაკუთრებით აღსანიშნავია წყალდიდობა, წყალმოვარდნა და ღვარწოფი, მეწყერი, თოვლის ზვავი, გვალვა, სეტყვა და ძლიერი ქარი. Катастрофები გამოწვეულია ადამიანის მხრიდან ბუნებრივ გარემოზე ინტენსიური უარყოფითი ზემოქმედებით, ასევე კლიმატის გლობალური ცვლილებით, რომელიც განაპირობებს გარემოს სხვადასხვა კომპონენტების, მაგალითად ტემპერატურის, ქარის, ნალექების კონკრეტული ადგილისათვის დამახასიათებელი მაჩვენებლების კვეთრ და დრამატულ ცვლილებას. Რას გულისხმობს თემზე დაფუძნებული კატასტროფის რისკის მართვა? Темзе დაფუძნებული კატასტროფის რისკის მართვა ადამიანზე და თემის განვითარებაზეა ორიენტირებული. Ის თემის წევრებს შესაძლებლობას აძლევს შეამცირონ კატასტროფის რისკი თემის სოციალური, ეკონომიკური და პოლიტიკური თავისებურებების გათვალისწინებით. Темзе დაფუძნებული მიდგომა გულისხმობს პრევენციასა და რისკის შემცირებას, მზადყოფნას, საგანგებო სიტუაციებზე რეაგირებასა და აღდგენას. Темзе დაფუძნებული კატასტროფის რისკის მართვის მნიშვნელოვანი კომპონენტია საზოგადოების ჩართულობა, რაც გულისხმობს თემის დონეზე ინიციატივების მდგრადობას კატასტროფის შემცირების მიზნით. Რისკის შემცირებისათვის მნიშვნელოვანია თემის თითოეულმა წევრმა იცოდეს, როგორ გაუმკლავდეს კატასტროფას, როგორ მიიღოს და განახორციელოს პრევენციული ზომები. Როგორ შევამციროთ კატასტროფის რისკი ადგილობრივ დონეზე? Ადგილობრივი თემის მზადყოფნა ამცირებს კატასტროფის რისკს. Ადგილობრივი მოსახლეობის რეაგირების ჯგუფების დახმარებით, კატასტროფის პირველი რამდენიმე საათის განმავლობაში შეიძლება მეტი ადამიანის სიცოცხლის გადარჩენა. Კატასტროფის უარყოფითი შედეგებით გამოწვეული პრობლემები ეფექტიანად მოგვარდება ადგილობრივი თემის ცნობიერების ამაღლებით და ორგანიზებული ქმედებით.